ღირსი ზოსიმე პალესტინელი, უვნებელობისა და ურისხველობისათვის. ერთხელ ძმებმა ნეტარ მამას კითხეს, როგორ მივაღწიოთ იმას, რომ არ განვრისხდეთ, როცა სხვები გვამცირებენ და შეურაცხყოფენო. ბერმა უპასუხა, ვინც თავის თავს სხვებზე უნდარესად თვლის, ის არ აღშფოთდებაო. როგორც თქვა მამა პიმენმა, თუ თავი შენი არარაობად მიგაჩნია და უღირსად, იპოვი სულის სიმშვიდეს. ერთმა ძმამ, განაგრძო ნეტარმა მამამ, ჩემთან მყოფმა და ჩემგან სქემის მიმღებელმა, რის გამოც მე ის ტვირთად მაწვა, ვინაიდან თავისი ასაკით მეტად ახალგაზრდა იყო და უმწეო. მითხრა მე, მამაო, მეტად მიყვარხარ შენ. ხოლო მე ვუპასუხე, მე ჯერ ვერავინ პოვე, რომ ისე ვუყვარდე მას, როგორც მე მიყვარს იგი. ეხლა მაგ სიყვარულის ამჯერა, მაგრამ საკმარისია შეგხვდეს უსიამოვნება რაიმე ჩემგან, რომ შენ არ დარჩები ისეთივე, როგორიც ეხლა ხარ. ხოლო მე, რაც არ უნდა მოაწიო ჩემზე, არ შევიცვლები შენი სიყვარულისაგან. არ გასულა ბევრი დრო, მას შემდეგ და არ ვიცი, რის გამო იწყო ჩემზე მრავალი ბოროტის თქმა. ცუდისაც კი, მე ყოველი მესმოდა, მაგრამ არ ვეპასუხებოდი. გულში კი ვამბობდი, ეს წამალია, იესოსგან გამოგზავნილი, ჩემი უბადრუკი სულის საკურნებლად. სწორედ ასეთისაგან უნდა მიიღო დიდი სარგებელი. მე ყოველთვის ჩემს მოკეთედ მიმაჩნდა იგი და ვამბობდი, რომ ჭეშმარიტად კეთილის მყოფელია ჩემი, ხოლო იმას, ვინც მის სიტყვებს მაუწყებდა, ვეუბნებოდი. ჩანს, კარგად მიცნობს, იცის ყოველივე ბოროტი ჩემი, ისიც არა ყოველი, რადგანაც დაფარული უამრავია ჩემში და ამიტომაც განმიკითხავს. რამოდენიმე ხნის შემდეგ ის შემთხვევით შემომხვდა კესარიაში. მომიახლოვდა და ჩვეულებისამებრ მეამბორა. მე კი ისე დავიჭირე თავი თითქოს ჩვენ შორის არაფერი მომხდარიყოს. მაშინ იგი ჩამივარდა ფეხებში. შემომეხვია და თქვა, შემინდევ მამაო, ღვთის გულისათვის, რამე თუ მრავალი ბოროტი ვთქვი შენს შესახებ. მე კი ვიამბორე მას და ალერსიანად ვუთხარი. ძალიან მიყვარხარო რომ მითხარი. მე გიპასუხე რომ ჯერ არ შემხვედრია ადამიანი, რომელსაც ვეყვარებოდი ისე, როგორც მე მიყვარს და რაც არ უნდა მოხდეს, ამ აზრზე ვიქნები მეთქი ყოველთვის, რადგანაც შეუცვლელია ჩემი სიყვარული. დაეიცოდე რომ მე ყველაფერი ვიცი, რაც შენს თქვი ჩემზე. მაგრამ ვერაფერმა მაიძულა იგივე მეთქვა მეც შენზე. პირიქით, ვამბობდი რომ რასაც ის ამბობს, ჭეშმარიტებაა და ამბობს სიყვარულით. მე ყოველთვის მიმაჩნდი ჩემიანად და არ გტოვებდი ლოცვებში მოუხსენიებლად და უფრო მეტად რომ დავამოწმო ჩემი სიყვარული, გაგიმჟღავნებ. ერთხელ როცა ძალიან ამტკივდა თვალი, შენ გახსენე. ზედ ჯვარი გამოვისახე და ვთქვი, უფალო იესო ქრისტე, მისი ლოცვით მილხინე მე და მაშინვე განვიკურნე. დაეუბნებოდა ნეტარი მამა თავის ძმებს, ვერ ვუგებთ ადამიანები ერთმანეთს სიყვარულში. არამედ შევლახეთ, გავაუფასურეთ სიბრძნე ჩვენი და ერთმანეთისა აღარ გვესმის. სავსებით დავკარგეთ გონი. მცირედიც რომ ვიტვირთოთ მოყვასისა, მისი მწუხარების ჟამს, როგორც კი გონს მოეგება და იხილავს ჩვენს ერთგულებას მისი განსაცდელისას, სულს დასდებს ჩვენთვის. ასეთია ძალა სიკეთისა. ამასთან დაკავშირებით მან გაიხსენა ერთი ძმა, რომელმაც მოუთხრა მას ეს ამბავი. მოძღვარი ჩემი იყო კაცი მეტად მშვიდი, რომელსაც მაღალი სათნოებისა და სიწმინდის გამო მთელი ქვეყანა პატივს სცემდა, როგორც ღვთის ანგელოს. ერთ დღეს ეშმაკით ძლეული ვიღაც კაცი მოვიდა მასთან და აგინებდა, ურცხვად ყველას წინაშე. ბერი მშვიდი სახით უყურებდა მას და ეუბნებოდა, მადლი ღვთისაა შენს ბაგეებზე გადმოსული ძმაო. ის კი უფრო გამძინვარდა ამის გაგონებაზე და უფრო მეტად იწყო გინება და ეუბნებოდა. ჰე ბოროტო მოხუცო, ვიცი, რატომაც ამბობ მაგ სიტყვებს, რათა მოაჩვენო ხალხს თავი მშვიდობიანად. მოხუცი კი კვლავ იმეორებდა. ჭეშმარიტად მართალს ამბობ ძმაო, და როცა ამის შემდგომ ვიღაცამ უთხრა, ამ ამბის გამო როგორ არ აღშფოთდები მამაო. ბერმა მიუგო. ნუ იტყვით ამას, რადგან ვგრძნობდი, რომ მადლი ღვთისა იფარავდა ჩემს სულს. და ეუბნებოდა ნეტარი აბა თავის ძმებს.
ჭეშმარიტად უნდა ვმადლობდეთ და პატივს სცემდეთ ამის თანებს, როგორც სულის მკურნალებს. აღუგზნებელი და უნებელი მოიპოვებს ცათა სასופრელს და დაიდგამს საუკუნო გვირგვინს. ჯერ კიდევ კვიროს მონასტერში ვიყავი, განაგრძო საუბარი წმინდა აბამ, როცა მოვიდა ჩვენთან ერთი მეტად სათნო მოხუცი, რომელსაც ვეკითხებოდით წმინდა მამების შესახებ და ისიც სიამოვნებით გვიკითხავდა. ბოლოს მივადექით ერთი ბერის ამბავს, რომელსაც მოულოდნელად სენაკში თავს დაესხნენ ყაჩაღები და უთხრეს, რომ მიეცა ყველაფერი რაც გააჩნდა. ბერმაც გამოუღო და მისცა. ავაზაკებმა მოხვეტეს ყველაფერი და წაიღეს. დარჩათ წასაღები ერთი ბოხჩა. ბერმა ეს დარჩენილი ბოხჩა აიღო და ყვირილით გაეკიდა. წაიღეთ ესეც წასაღები და გრჩათო. ავაზაკებს მეტად გაუკვირდათ ბერის ესოდენი უმანკოება. დაუბრუნეს ყველაფერი, რაც გატაცებული ჰქონდათ მისგან და თქვეს. ჭეშმარიტად ეს კაცი ღვთის მონა ყოფილა და ამ სიტყვებით დაშორდნენ ბერს. ხოლო ბერმა, რომელიც მოსული იყო ჩვენთან მითხრა, იცი მამაო, ამ საქციელმა ბერისამ მე მცირედი სარგებლობა მომიტანა და როცა წმინდა ზოსიმემ კითხა, თუ რა სარგებელი მოუტანა ამ ამბავმა, ბერმა დაიწყო. ოდესღაც იორდანეს ჩემი ყოფნის დროს, როცა ვკითხულობდი წმინდა მამათა თავგადასავლებს და ამ ბერის დიდ სულოვნების ამბავი წავიკითხე, ძალიან გამიკვირდა და უფალს შევთხოვე. უფალო ღირსმყალ მეც რომ ამ ბერის კვალზე ვიარო, რათა ღირსეული საქციელით მას მივემსგავსო. ასე შემომრჩა ეს სურვილი და არ გასულა 2 დღე და ვიღაცამ დამიკაკუნა კარზე. მივხვდი რომ ავაზაკები იყვნენ. გულში მადლობა შევწირე უფალს და გავიფიქრე. მადლობა ღმერთს რომ დადგა ჟამი ნატრის აღსრულებისა. გავაღე კარი და შევუშვი სიხარულით. აუნთე სანთელი და გადმოულაგე რაც კი გამაჩნდა. თან ვეუბნებოდი ნუშფოთავთ, ღმერთმანი რაც მოქვს არაფერს დაგიმალავთ მეთქი. იმათ ოქრო მომთხოვეს, მე 3 დრახკანის მეტი არ მქონდა. მივეცი და ისინიც წავიდნენ. მე ღიმილით ვკითხე, უკან ხომ არ დაგიბრუნეს როგორც ოდესღაც იმ ბერს. ბერმა მიპასუხა, ღმერთმა ოქნას, აზრადაც არ მომცვლია ეს. და ამბობდა ნეტარი მამა, ხედავთ რა ნაყოფი გამოიღო ბერის სიკეთემ და ყველაფრისადმი შემზადებულობამ. იგი არათუ დაამწუხრა ავაზაკთა თავდასხმამ, არამედ სიხარულითაც კი აღივსო და ამიტომ ვამბობ, თუ კაცი ისურვებს, ბოროტებიდანაც ბევრ სიკეთეს შეიძენს. როგორც ზემოთ აღნიშნეთ, განაგრძო წმინდა მამამ, თუ განრისხებული ძმისაგან მცირე ოდენს დავითმენთ, მის სულს მოვიპოვებთ. აი რა მიამბო პედიადის მამასახლისმა სერგიმ. ერთხელ მე რამოდენიმე ძმა და ერთი საპატიო ბერი სადღაც მივდიოდით. გზა დაგვებნა და შემთხვევით მოვხვდით ყანაში. სხვა გზა არ იყო გადავიარეთ ყანაზე და ნათესი დავაზიანეთ. მიწის მუშამ დაგვიწყო ლანძღვა. თქვენ ახართ მონაზვნები, თქვენ გეშინიათ ღვთისა. ეს რომ გქონოდათ, ყანას არ გადამითელავდითო. წმინდა ბერმა მთხოვა, არაფერი მეპასუხა. თვითონ კი კრძალვით უთხრა. მართალს ამბობ შვილო, ღვთის შიში რომ გქონოდა, ამას არ ვიზამდითო. გლეხი კვლავ განაგრძობდა ჩვენს ლანძღვაგინებას. ბერმა კვლავ სინანულით მოუბოდიშა. ღვთის გულისათვის შეგვინდე, რამე თუ ვსწოდეთ. ეს სიტყვები ისევ გულწრფელად იყო ნათქვამი, რომ მიწის მუშაკი მოლბა, ფეხებში ჩაუვარდა მოხუცს. შენდობა გამოსთხოვა და თან უთხრა. მეც თქვენთან წამიყვანეო და ბერმაც წამოიყვანა იგი და გახდა მონაზონი. აი რა სასწაული მოახდინა სიმშვიდემ ბერისა. აცხოვნა სული ღვთის ხატად დაბადებულისა, რომელიც უფრო სათნოა ღვთისათვის, ვიდრე მთელი სამყარო თავისი სიმდიდრით. ერთხელ ნეტარმა მამამ წამოიღო წმინდა მამათა წიგნი, რომელსაც კითხულობდით და მივადექით იმ ადგილს, სადაც ნათქვამია. მრავალ საშეშა საშინა იშვების ცეცხლი და სადაარს მეორედი გულის წყრომა მუნ დაყუდნის შფოთი. კითხე თუ რას ნიშნავდა ეს გამოთქმა. მან გვითხრა, როგორც შეშაა მიზეზი ცეცხლისა და თუ მოაკლდა ცეცხლი ჩაქრება უმალ, ხოლო თუ მასალა ბევრია ცეცხლი უფრო გაძლიერდება. ასევე აღნებათა მიზეზებიც. თუ ვინმე მოიცილებს ამ მიზეზს, მოუძლურდებიან ნებებიც, მსგავსად სიძვისა, როგორც თქვა აბა მოსემ. სიძვის მიზეზებია მაძღრივ ჭამასმა, უსაქმურობა და ზედმეტი ძილი, გართობა,
ცუდად მეტყველება და კადნიერება, მიდრეკილება ძვირფასი ჩაცმა და ხურვისადმი. თუ ყოველივე ამას მოირიდებს კაცი, მოუძლურდება თავისთავად ნება სიძვისა. ასევე, მრისხანების მიზეზებია მიცემა და მოღება, თვითნებობა, სიყვარული მოძღვრობისა და მასწავლებლობისა, თავისი თავის ბრძნად და მეცნიერად შერაცხვა. ვინც ამას მოიკვეთს, მოუძლურდება ასევე ნება მრისხანებისაც. ასევეა ყველა სხვა ბნებების მიზეზთა მოცილებაც. სწორედ ამას მიანიშნებს მამა სისოს პასუხი ძმის შეკითხვაზე თუ რატომ არ მცილდება მე ბნებებიო? მან უპასუხა, მიზეზები თავად შენშია, თუ არ მისცემ საბაბს მოგცილდებია. ორმაგი მრისხანებაა მასში, ვისთანაც არ ყვუჩდება ნება. ვინც არ კმაყოფილდება პირველი გაღიზიანებით და ხელახალი შფოთისათვის აღძრავს თავის თავს. თუ კაცს მეორეჯერაც შეემთხვა გულის სხრომა და ვერ შეიკავა სწრაფად თავი, მაგრამ მალე მოეგო გონს და გამოითხოვა პატიება ძმისაგან, რომელსაც განურიცხდა, არ იწოდება ორმაგ მრისხანებად. მასში ყვუჩდება ბრძოლა, ვინაიდან როგორც კი შეიგნებს თავის დანაშაულს, ურიგდება მყისვე თავის ძმას და შფოთიც გაქრება და მტერი ვერ ეუფლება მას. ხოლო თუ განრისხებული არ დაადანაშაულებს თავის თავს, ვერ მოერება გულის წყრომას, არამედ კიდევ უფრო მეტად აღეზიანებს თავს მრისხანებით და წუხს არა იმაზე რომ განრისხდა, არამედ ის, რომ არ თქვა იმაზე მეტი, რაც უნდა ეთქვა და განაგრძობს შფოთსა და უკეთურებას, ასეთი იწოდება ორმაგ მრისხანედ, რადგანაც მასში არ ყვუჩდება ბნებები და ფეხს იკიდებს სიძულვილი და უკეთურება. უფალმა იესო ქრისტემ გვიხსნას ასეთი ბოროტებისაგან და ღირსი გაგხვადოს მშვიდობისა და სიმდაბლისა. და მოგვითხრობდა კვლავ ნეტარი მამა. დიდი სიფრთხილე და გონების სიბრძნე გვმართებს, რათა არ შეგვაშფოთოს ადამიანები ეშმაკის მანქანებამ, ვინაიდან ხდება ხოლმე, რომ ზოგჯერ არაფრისათვის შეაშფოთებს კაცს ეშმაკი, ზოგჯერ კი რაღაც მიზეზსაც გამოძებნის, რომ ამით მრისხანება და აღშფოთება სამართლიანად გამოაჩინოს ადამიანის თვალში. ვისაც მართალი გზით სვლა გადაუწყვეტია, მრისხანება ყოველთვის უცხო უნდა იყოს მისთვის, როგორც შეგვაგონებს მამა მაკარი. უცხოა მონაზონისათვის განრისხება და მოყვასის შეწუხება. ამასთან დაკავშირებით მან მოგვითხრა შემდეგი. ერთხელ მივეცი წიგნი ერთ დახელოვნებულ გადამწერს, რათა გადაეწერა. თავისი საქმე რომ აღასრულა, გადამწერმა კაცი გამომიგზავნა. რამდენსაც საჭიროდ ჩათვლი, საფასური გადამიხადე და წიგნი წაიღეო. წიგნის ამბავი გაეგო ვიღაც სხვას. მივიდა გადამწერთან, გადაუხადა გასამრჯელო და წაიღო წიგნი. მე არა ვიცოდი რა მომხდარის შესახებ და ამიტომაც გავგზავნე ძმა წიგნის საფასურით. გადამწერმა შეიტყორა, რომ შეცდომაში იქნა შეყვანილი, განრისხდა და თქვა, წავალ და ვეტყვი იმას რისი ღირსიცაა. ეს ამბავი რომ გავიგე ვუხმე და ვუთხარი. იცი ძმაო, წიგნი იმისათვის გვჭირდება, რათა იქიდან სიმდაბლე და სიმშვიდე ვისწავლოთ, ხოლო თუ თავიდანვე მისი შეძენა დავასთან მიგიყვანს, არ მინდა ასეთი წიგნი, რადგანაც დაწერილია უფლის მონას არ შეშვენის შფოთი და აურზაური. და დავარწმუნე გადამწერი, რომ არაფერი ეთქვა ცუდი ძმისთვის, რათა ყოველივე ეს ეშმაკს საბაბად არ გახდომო და ამისთვის არის საჭირო უდიდესი მობრძალება. ამინ.